Temur'a. Hı. Ay ya böyle bakma rol. Magari sen magari. ჩვენ ვიყოფებით ბახმაროში 2050 მეტრის ზღვის დონიდან. გაია. ბაღია? იყო. და ამ ბაღში მეუნებოდი რომ ისვენებდი ოდესღაც? ოდესღაც. სადღაც 93 წელს. სუფთა ხაერზე ისვენებდი ხალხი. აი ეს არის ბატონებო ბახმარო. ყოველ შემთხვევაში ჩვენ მის ერთუბანში ვიმყოფებით ახლა. ეს არის გურიის ქუჩა? აჰა, გურიის ქუჩაზე. სეზონი უკვე დასრულდა. შემორჩენილია მხოლოდ ის ადამიანები, ვისაც რაღაც სახლში აქვს დასამთავრებელი პატარა რემონტი, ან უბრალოდ იხანძლივებს სეზონს. ეს სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენთვის ყველაზე უფრო კომფორტული ბახმაროში ყოფნა აი ამ პერიოდშია, იმიტომ რომ არანაირი ხმაური სიწყნარე, სიმშვიდე. აა, ხო ხედავთ, ამუნიცია ავისხით და მივემართებით საპიკნიკეთ, ტყეში. ტყეში ორს არ არის ბახმაროში. ყველგან ტყეა, ირგვლივ ტყეა. შეგიძლიათ აირჩიოთ სასურველი მიმართულება და გასულეთ იქით. აი. ჰუ! როგორ ძანდები ბატონო? დასარევა მე კი ამ მომივარდა ქეშელად. და დავიმოვარდი. და დავიმოვარდი. აი რა, აი ხო. აა. უჯამია ვიღაცას მაგნანტონა. გადაგდება ვერ მოფიქრები. ესეთი შვენიერი ადგილია. საპიკნიკეთ. ესენ შვენიერი ჩერო აღმოაჩინეთ ტყეში. არ ნიჭერები ვარ ტყეში, ჩერო არ გაგვიგვირდა. ჰე? სამაგი გაკიდულია. აქე წყარო ჩამოდის. ლუდი შესმულია. ყოველ შემთხვევაში პროცესშია. სანამ დათვი მოგვადგება, აქ ვართ. ყოველ შემთხვევაში ცუდი არა. ცუდი ნამდვილად არა. ახლის მანძილზე დათვი თუ შეხვედრინ. უზა რა, დათვი არა, რა. დათვი ამა, დათვიში არა და ისე კი არაც რა, და დრიო ხო დათვი არა. ციანი, სიზმენა, ასე ძალიან გამომიდის დათვი. ამ არის შემოვლა. დათვა თუ შემომიარა კარგად არის. ქალაქიდან გაქცევა გამოგვივიდა, მშვენიერი პიკნიკი იყო, სიგრილე, სუფთა ჰაერი. ხო, სხვათაშორის არანაირი ოცონი არ დაგვინთია, ისე გადაიზვამთ, ნახევარი საქართველო. კიდე ოცონი გვინდოდა ჩვენ. ნაგავიც კი მიგვაქვს ურნამდე. აბა როგორ? აა ბატონო. ხო, და სხვათაშორის ჩვენი ასე თქვა ნადრევი აშლის მიზეზი იყო და ეს მისლი არ ვიცი რამდენად კარგად ჩანს კამერაში, მაგრამ შემოვიპარა ბახმაროს და ბავშვობიდან ხიბლავდა ეს პროცესი. უცებ მოპარვა საკრულად.
და ყოველთვის მახსოვდა ესეთი დროზე, თორემ მოგიპარავს ნისლი ბავშვობაში, ტყეში დაგმალავს და რაღაცეები და კიდე ო, ცხენიანი კაცი მithumades. და კიდე ერთი ლეგენდა ცისარტყელაზე. წვიმის მერე თუ დაინახავდით სადმე და გაივლიდით ცისარტყელას თაღის ქვეშ, ორი ვერსია იყო. პირველი რო სურვილი აგისრულდებოდა და მეორე იყო რომ არ ვიცი საიდან და რანაირად დამკვიდრდა, მაგრამ გადაიქცეოდი ქალად. ალბათ მაგიდო არცეთი ბიჭი არ მისდევდა ცისარტყელას ბავშვობაში ყოველ შემთხვევაში. აი, საიდანა ჩვენ ჩამოვედით, იქ უკვე ნისლი შეიპარა. ესეთი მისტიური პროცესია ეს ნისლი. ძალიან მიყვარს. გზაზე შეხვდება და გადავიღებთ ალბათ. კიდე, ალბათ კი არა დარწმუნებული ვარ შეხვდება. ესეთი საყვარელი ხის კოტეჯები ბუხრით. არ დამისვის ღირდა. ქალაქიდან აია გამოსვლა. შვენიერი გზაა. არც თუ ისე შორსაა. ბათუმიდან სადღაც მაქსიმუმ 3 საათი, ოზურგეთიდან საათიც საათ ნახევარი ნელისვლით. და თავს ამოყოფთ აი ასეთ. უჰ, რომათის უნდა თემურ. ფილტვები აუსე ჰაერით. სადის უთქი ახალსო. გვეყო ეს მტვერი, რაც უჭამეთ ქალაქში. აი ასეთ ნისლში ბადება ზღაპრები. მე მგონი. ასეთ ნისლში ან კოცონის პირას ან მთებში, ნისლში ყველაფერი აქ არის. მე ერთი კოცონი არ დაგვინთია, თორე ნისლი აქ ამ თავში ვართ. უჰ. ამგვარად ბახმაროს დაიპატრონა ნისლი. ჩვენ უბრუნდებით დაბლობში, ქალაქში. ჩვენი ერი გამოგვივი და გასეირნება, აყოფილები ვართ. ასე რომ, იარეთ, იმოგზაურეთ, შეიძლება მეტი და რაც შეიძლება.